COVID-19-ის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით ტოკიოს ოლიმპიადაზე უცხოელი მაყურებლები არ დაიშვებიან ინფორმაციას ამის შესახებ იაპონური საინფორმაციო სააგენტო ავრცელებს. ჩინეთმა ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ სერტიფიკატების გაცემა დაიწყო. ციფრული სერტიფიკატი, რომელიც მომხმარებლის ვაქცინაციის სტატუსსა და კორონავირუსზე ჩატარებული ტესტის შედეგს აჩვენებს, ჩინეთის მოქალაქეებისთვის ჩინურ სოციალურ მედია პლატფორმაზეა ხელმისაწვდომი. ამ ეტაპზე სერტიფიკატის აღება მოქალაქეებისთვის ნებაყოფლობითია და ის მსოფლიოში პირველ COVID პასპორტად მიიჩნევა. Გუშინდელ საკოორდინაციო საბჭოს შეხვედრაზე საუბარი იყო საღამო 9 საათიდან დილის 5 საათამდე გადაადგილების შეზღუდვის მოხსნაზე. Თუმცა ერთდროულად ყველა შეზღუდვის მოხსნის რეკომენდაციას ვერ ვიძლევით ამის შესახებ საქართველოს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამღრელიძემ განაცხადა. Როდის მოიხსნება კომენდანტის საათი, პასუხს მოსახლეობა 1 ან 2 კვირის შემდეგ მიიღებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით მსოფლიოში გასული დღეღამის განმავლობაში კორონავირუსის 326,990 ახალი შემთხვევა დადასტურდა. სამეგრელოს რეგიონში მკურნალობის კურს პაციენტები რუხის, სენაკის, ლაზიგამედის, სენამედის, აბაშის, ევექსის კლინიკებში, ფოთისა და ზუგდიდის ჰოსპიტალებში გადიან.